მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. Რა პროდუქტებს აქვს სამცხე ჯავახეთიდან ევროკავშირის ბაზარზე გასვლის შანსი და რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ ამისთვის? Დღეს ჩვენ ევროკავშირის ბაზარზე მესხეთში ნაწარმოები პროდუქტის გატანის პერსპექტივასა და გზებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი და ასევე კოოპერატივის მთის სურნელის დირექტორი თინა გელაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება მეფუტკრე, ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ზურასადა თიერაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიდრე მესხური პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე გატანის, ასე კი, პერსპექტივებზე ვისაუბრებდეთ, ვიმსჯელებდეთ ამაზე, მანამდე მინდა ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, თუ რა პროდუქტის გატანა შეიძლება ევროკავშირის ბაზარზე მესხეთიდან პირველ რიგში. თაფლი, ყველი, კარტოფილი, კალმახი და ღვინო. ეს სამცხე ჯავახეთში ნაწარმოები იმ პროდუქტების მცირე ჩამონათვალია, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. თუმცა მათი ნაწილი ჯერჯერობით მცირე რაოდენობით იწარმოება. 25-დან 30 ტონამდე ვაწარმოებთ. მაგრამ რეალიზაცია გვიჭირს. გაჭირს. მაგრამ ბაზარი არ არის. ეს თუ არ გევიდა საზღვარგარეთ ევროკავშირში ან სადმე, თორე ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ 80 ტონა. ევროკავშირის ბაზარი ქართული პროდუქციისთვის შორი პერსპექტივა ნამდვილად არაა. მითუმეტეს მას შემდეგ, რაც საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, რაც ევროკავშირის ქვეყნებთან სავაჭრო ლიბერალიზაციასაც გულისხმობს. თუმცა ქართულ პროდუქტს ევროპელ მომხმარებლამდე მისაღწევად მკაცრი კონტროლის გავლა მოუწევს. საქმე ეხება თვითონ მის შეფუთვას, დაფასოვებას, ტემპერატურულ რეჟიმებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ლაბორატორიული შესაძლებლობები, მათ შორის სხვადასხვა დამამბინძურებლების კუთხით, ეს არის მიკრობიოლოგიურ ქიმიურ დამამბინძურებლები. ლაბორატორიული შემოწმებისა და ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატების მიღებასთან ერთად მნიშვნელოვანია პროდუქტის ბრენდირებაც. მაგალითად, თუ არის ხილი, უნდა იყოს გარკვეული რაოდენობის და აუცილებლად ბრენდირებული, იმიტომ რომ წარმოშობის ადგილი უნდა იყოს დასახელებული. უკვე ბრენდირებული გვაქვს, მაგალითად, ახალქალაქის კარტოფილი და ჯავახეთის კარტოფილი. ბრენდირებასთან ერთად განსაკუთრებულ აქცენტ პროდუქტის რეკლამაზე აკეთებს მესხური ბრენდის დამფუძნებელი გიორგი ნათენაძე. მას ევროკავშირის ქვეყნებში ღვინო გასაყიდად უკვე 2 წელია გააქვს. ბევრ გამოფენაზე ვარ მიწოული, თუმცა რაღაც ფინანსთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი. მაგრამ აი მე რო უფრო შესაძლებელი მქონდეს, რომ ძალიან ბევრ გამოფენაში მივიღო მონაწილეობა და მეტ ხალხს გავაცნო ჩემი ღვინო, ამით უფრო მეტ ქვეყანაში შევარ. ფერმერებისა და ექსპერტების განცხადებით, ევროპულ ბაზარზე პროდუქციის გატანა ქვეყანაში წარმოების მაღალი კულტურის დანერგვას გულისხმობს. პროდუქციის მწარმოებლებისთვის კი ეს სტაბილური შემოსავალია. თუ სტაბილური ბაზარი გაქვს, სტაბილურად აწარმოებ, სტაბილურად იზრდები. და არახარ დამოკიდებული არც სიტყვაზე, არ ვიცი, რუსეთის ბაზრის ჩაკეტვაზე ან გაღებაზე. არ არის ისე, რომ მაგალითად წელს გაიყიდება და 3 წელი შემდგომი 3 წელი სულ იმაზე უნდა იფიქრო, რომ ნახევარი პროდუქტი საწყობში არ დაგილდეს. ამ პერსპექტივის მისაღწევად საქართველოს მთავრობას არაერთი საკითხის მოგვარება მოუწევს. მათ შორისაა ქვეყნის კანონმდებლობის ევროპულთან შესაბამისობაში მოყვანა და ადგილობრივი მუშახელის კვალიფიკაციის ამაღლება. დიახ, ქალბატონო თინა, როგორ ფიქრობთ, პირველ ეტაპზე რომელ პროდუქტებს აქვს ყველაზე მეტი პერსპექტივა, რომ გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე რეგიონიდან? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. მოდი დავიწყებ მე ცოტა თეორიული კუთხიდან, რომ რა გამოწვევების წინაშეა ზოგადად საქართველო და მე გადმოვინაცლოთ უკვე რეგიონზე. საერთოდ არ ამარტო საქართველო, გლობალური გამოწვევების წინაშე დგას მთელი მსოფლიო, რაც სამ ძირითად მნიშვნელოვან ასპექტს მოიცავს. ეს არის სურსათის უსაფრთხოება, სიღარიბის დაძლევა და გარემოს დაცვა. ანუ ეს პრობლემებია, ის პრობლემები, რომლებიც ვრცელდება აბსოლუტურად როგორც ევროკავშირის, ისევე დანარჩენ ქვეყნებზე. აქედან გამომდინარე, ანსი თეორიული არსებობს იმისა, რომ ჩვენაირი ქვეყნები, როგორც საქართველოა და ასევე სხვა ქვეყნებსაც, აქვთ წარმოების, ანუ პროდუქტების გატანის შანსი. ახლა თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს, რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს, ეს უკვე სხვა პრობლემა და ასევე რა პრობლემები დგას, ვთქვათ, ფერმერთა წინაშე, ჩვენი სოფლის მეურნეობა როგორ ვითარდება, რა წილი უკავია, ვთქვათ, საექსპორტო პროდუქციას, მთლიანი პროდუქციის წარმოებაში, როგორ არის ექსპორტ-იმპორტის ბალანსი, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ გადახედავთ
სტატისტიკას ჩვენ გვაქვს ძალიან უარყოფითი სალდო ექსპორტ-იმპორტის თვალსაზრისით. დაახლოებით 5 მილიარდ ნახევარი არის უარყოფითი სალდო. Და ანუ ჩვენ დაახლოებით 2 მილიარდი პროდუქციის ექსპორტს ვაწარმოებთ და 7 მილიარდის იმპორტი გვაქვს სასოფლო სამეურნეო პროდუქტებით. ეს სერიოზული გამოწვევაა იმისათვის, რომ ჯერ ადგილობრივი ბაზარიც არ არის დაკმაყოფილებული ადგილობრივი პროდუქციით, ანუ ჩვენი წარმოებით და უკვე გვაქვს ის, თუმცა არის გამოწვევა რა თქმა უნდა ევროკავშირში და არის მიმზიდველი ევროკავშირის ბაზარი თვალსაზრისით, რომ შედარებით სტაბილურია, შედარებით ფასები მიმზიდველია და მომხიბლავია პროდუქტების, მაგრამ აი რამდენად არის ჩვენი ფერმერები, რამდენად არის სოფლის მეურნეობა, ეს უკვე აი რა არის ეს გამოწვევები, რა რეგულაციებს გვიწესებს ჩვენ ევროპული ბაზარი, რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ ჩვენ იმისთვის, რომ შეგავიდეთ ამ დიდ ბაზარზე? მოგახსენებთ, რა ეს სამი გამოწვევა: სურსათის უნობლობა, სიღარიბის დაძლევა და გარემოს დაცვა არის სამი ძირითადი გამოწვევის წინაშე ჩვენი ეკონომიკა და სოფლის მეურნეობა. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო ორგანიზაციები მუშაობენ ზუსტად აი ამ სამი ძირითადი მიმართულებით: სურსათის უნობლობის თვალსაზრისით, რამდენად უნებელ პროდუქციას ვაწარმოებთ, რამდენად ხარისხიანი არის პროდუქცია, რამდენად ჯდება სტანდარტებში, ევროკავშირის სტანდარტებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, და მეორე მნიშვნელობა, რამდენად ვაკმაყოფილებთ და როგორი არის წყვილობით უნარიანი მოთხოვნა და გადახდის უნარიანი მოთხოვნის ურთიერთშესაბამისობა მოსახლეობის. აი ეს ყველაფერი არის რა თქმა უნდა გასათვალისწინებელი, როცა ევროპის ბაზარზე გადიხარ და განსაკუთრებით აღსანიშნავი, რომ საქართველოში და მათ შორის სამცხე-ჯავახეთშიც ძალიან წვრილი და საშუალო ბიზნესის წარმოება არის ძალიან მცირე მოცულობის. მცირე მოცულობის წარმოება ნაკლები შანსი არის ევროპულ ბაზარზე მოხვედრის, გარდა იმისა, რომ სტანდარტი, რომელსაც ISO სტანდარტს ვეძახდით და აკრედიტებულია, თქვათ ISO სერტიფიკატის მიღებას ითვალისწინებს, გარდა იმის დაკმაყოფილებისა, უამრავი კითხვები, უამრავი გასაკეთებელი არსებობს იმისაც, რომ ევროპის ბაზარზე გავიდეთ. პირველი წვრილი ფერმერული მეურნეობები ავიღოთ, წვრილგეხური მეურნეობა, რომელიც 2014 წელს თქვენთვის ცნობილია, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მიღებული იქნა კანონი კოოპერაციის შესახებ 2014 წლის სექტემბერში და შეიქმნა სააგენტო სიპის სახით, სოფლის სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო, რომელიც ნამდვილად უნიშნელოვანეს როლს ასრულებს, დაიწყო ფერმერთა გაერთიანება და ჩამოყალიბება კოოპერატივების სახით, მაგრამ ჩვენ ფერმერებს აი კოოპერატივის შექმნა რა შეეხმარება ეს გაერთიანება ფერმერებს? რატომღაც ჯერჯერობით წავიდა ასეთი მიდგომა, რომ კოოპერატივები ასოცირდება კოლმეურნეობთან, სარაკო ზოგიერთ ფერმერებსა და წარმოებლების თვალსაზრისით. ეს არ არის ის კოოპერატივები, რომლებიც იყო თქვა 90-იან წლებამდე ჩვენთან. ეს არის აბსოლუტურად ახლებული სასოფლო სამეურნეო საწარმოოს ფორმა, რომელიც მეტად პერსპექტიულია და მეტ შანსს გვაძლევს იმისი, რომ თქვა გავიდეთ, დავაკმაყოფილეთ როგორც ადგილობრივი ბაზარი, ასევე გავიდეთ ექსპორტზე. გარდა ამისა, კოოპერატივებს შანსი აქვს იმისი, რომ ისინი უფრო ორგანიზებულები არიან, მენეჯმენტისა და მარკეტინგი გამარტივებულია ფაქტიურად. ახლა მე ვერ დამარწმუნებს ვერავინ, რომ სამცხე-ჯავახეთში არიან ისეთი ფერმერები, რომლებიც თქვა ფლობენ უცხოენას, გადიან ევროპულ ბაზარზე, ბაზრებს ეძებენ, ცდილობენ დივერსიფიცირებული ბაზრების მოძიებას და ასეთი, ეს შეიძლება აღმოჩნდეს 1% მთელი ფერმერთა რაოდენობაში, ძალიან მცირე რაოდენობა ყავს. ანუ უნდა გაიზარდოს, შეიძლება ითქვას კვალიფიკაცია ამაღლდეს ფერმერების და თუ თქვა საერთაშორისო ბაზარზე გვინდა გასვლა და მსხვილი კოოპერატივები, წვრილი კოოპერატივები უნდა ჩამოყალიბდნენ აუცილებლად მსხვილ ერთ დიდ კოოპერატივებად, რომლებიცაც წარმოების მასშტაბები გაეზრდებათ. და თუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ფერმერულ მეურნეობებს არ აქვს გაწერილი გეგმა, ბიზნეს გეგმები, შედგენაც კი არის ის, ზოგიერთმა მაპატიოს ახლა ყველომ არა, მაგრამ უმრავლესობამ არის ის, როგორ იწერება ბიზნეს გეგმა. როცა შიდა ბაზარი არ გაქვს დაკმაყოფილებული, არის ის ბიზნეს გეგმა როგორ იწერება? ამიტომ სანდოობის ხარისხი კლებულობს ექსპორტიორი ქვეყნის მხრიდანაც, რა თქმა უნდა, არ გენდობა ის, თუ შენ 5 წლიანი არ გაწერილი ყოველწლიურად წარმოების ზრდა გაქვს ნაჩვენები, ასევე არ გაქვს ნაჩვენები შენი პროდუქციის სტანდარტი, რა სტანდარტის პროდუქცია საწარმოებ, როგორ არის ეს პროდუქცია, ვთქვათ, უმჯობესდება, იზრდება მოცულობა, ის ვერ გენდობა. ამიტომ ყველაზე კარგი გამოსავალი ეს არის, რომ დაიწყოს გამსხვილება ამ კოოპერატივებს და დაწყებული არსებული უკვე შექმნილი კოოპერატივები კიდევ უფრო გამსხვილდეს. აუცილებელი, აუცილებელი, იმიტომ რომ კანონი კოოპერაციის შესახებ კი მინიმალურ ზღვარს აწესებს კოოპერატივებს შექმნის, ვთქვათ, მთიან რეგიონში 5 კაცით, 11 დანარჩენ რეგიონებში და 11 და 5 კაცით კოოპერატივებში წარმოებული პროდუქცია, აი ამ მოცულობის წარმოება არის ის, არ არის ის მოცულობა, რომელიც საექსპორტო გავიდეთ. ამიტომ აქ რა თქმა უნდა, ეხლა ევროპის ბაზარს თუ ავიღებ, დაახლოებით 9 მილიონი ფერმერი არის გაერთიანებული კოოპერატივში და მთლიანად, ესე იგი, მათი ბიუჯეტი შეადგენს, რაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტის სამჯერ მეტია ფაქტიურად ამ კოოპერატივებს.
გამომგებული პროდუქტი. ეს ის რომ და ესე ვთქვათ შექმნან ფერმერულ სოფლის მეურნეობის ანუ კოოპერატივები შექმნან, გაერთიანდნენ ფერმერები. აუცილებელია გაერთიანება. აუცილებელია მაგათ. ამის გარდა ამისა რა არის ეს აუცილებელი პირობა, რაც უნდა დააკმაყოფილოს ასე ვთქვათ. ეს არის გეტყვით მოგახსენებთ, პირველ რიგში არის გამსხვილება. მეორე აუცილებელია. აუცილებელია რომ მენეჯმენტი იცოდეს კოოპერატივის ხელმძღვანელობა, მაინც მენეჯმენტი იცოდეს. არაჩვეულებრივი პროგრამები იმფარდი თქვენთით. ეს არის ევროპული სამეზობლო პოლიტიკა, ხორცის არის ფონდი, არის დონორი ორგანიზაცია უბრალოდ, რომელიც სოფლის მეურნეობის დახმარების პროგრამებს აფინანსებს. დაახლოებით 52 მილიონი აქვს ჩადებული საქართველოში. 2012 წელს შემოვიდეს ორგანიზაცია, 12 მილიონი 2013 წელს ჩადო და მიდის კოოპერატივების დახმარება. სახელმწიფო აკეთებს ძალიან დიდ დახმარებებს კოოპერატივების აგენტო 30%-ია შეღავათიან ფასებში. აი ახლა ბოლო პერიოდში მეფუტკრეობის პროგრამა დაიწყო, სადაც სკეპს ამზადებენ 30%-იან შეღავათებით, მოტობლოკები დაურიგდათ 24%-იანი შეღავათ, ანუ 24%-ს ფარავს და 76-ს იხდიდა დონორი ორგანიზაცია. ძალიან ბევრი საგრანტო პროექტები ცხადდება აი ამ მის ფარგლებში კოოპერატივებზე, ანუ სტიმული არსებობს, სახელმწიფოდან გადმოიდგა ეს ნაბიჯები, რომ კოოპერატივებს თავაზობენ, რომ თუ გინდათ თქვა რაღაცა დიდი ეს გაკეთდეს, დიდი წარმოებები შეიქმნას, გაძლევთ საშუალებას, რომ აგერ პროექტები დაწერთ. მაგრამ ჩვენი ყველაზე დიდი ის და განსაკუთრებით რეგიონზე აღებ ორიენტაციას, მინუსი ასე რომ თქვათ და ნაკლი ის არის, რომ კოოპერატივების უმრავლესობა მარისის პროექტების წერა როგორ მოამზადონ და არ აქვს გაწერილი თავის სამუშაო გეგმა. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ამ იმართულები, ანუ ტრენინგები უნდა ჩატარდეს, თუ ამაზეც სახელმწიფო უნდა იზრუნოს, რომ მოამზადოს სახელმწიფო ნაკლებად უნდა ჩაერიოს. სახელმწიფო ჩვენ რატომ კაცები ყველაფერს სახელმწიფოს უაბრალებს, სახელმწიფო პოლიტიკას ქმნის. პოლიტიკას ქმნის, თქვათ, რომ როგორ გაიტანო, გიმზადებს პოლიტიკას, გადასახადებში შეიძლება შეღავათები და არის აი თქვათ აწარმოეს საქართველოსთვის პროგრამები, რომ გაკეთდა შეღავათიანი აგროკრედიტები, გაკეთდა დანერგემომავალი. ესე იგი, გაწვდის შენ პროგრამას, გიკეთებ შეყვლას, მაგრამ აი უშუალოდ როგორ უნდა ჩაერთონ, ეს უკვე ფერმერებამდე აღარ მიდის. ანუ ინფორმაციის ვაკუუმია, შეიძლება ითქვას. ასევე ძალიან დიდი ნაკლია ისიც, რომ რა ვიცი, არ მიდის და მე მგონი სათანადო მუშაობა თუ არ არის ინტერესი, ვერ გეტყვით, რატომღაც გაცრუებული აქვთ მას, რა ქვია, ფერმერებს ინტერესი, რომ აი მაინც არაფერი გამოგვივა და მართალიც არის, ეხლა მითი 100 კილო კარტოფილით და გუნდაც 10 ტონა კარტოფილით ევროპის ბაზარზე ვერ გახვალ. ანუ კომუნიკაცია არ არსებობს ფერმერებს შორის, არ არსებობს ერთიანი რაღაც, აი თუნდაც რეგიონში რომ შეიქმნას მეფუტკრეობის მიმართულების ერთი გამსხვილებული რაღაცა წარმომადგენლობა, დავარქვათ იმას მეფუტკრეების კავშირი, იყოს ვთქვათ მერძევების მიმართულება, გამსხვილდნენ და ვიცოდეთ, რომ რა იწარმოება კონკრეტულად შენს რეგიონში, რომ შესაბამისად მოიძებნოს ბაზარი. ჩვენ ასევე წეღან ახსენეთ, რომ აი ეს ბაზრებს ერთ ბაზარზე დამოკიდებული ვერ იქნები, თუ საექსპორტოდ გინდა პროდუქციის გატანა და ევროკავშირის ვთქვათ ბაზარზე მოხვედრა, ასე მარტივი არ ხდება ევროკავშირის ბაზარზე მოხვედრა. ავიღოთ მაგალითად, ჯერ ძალიან მარტივი მაგალითია, რომ შენი ვაშლი რაც გინდა გაიტანო ან კარტოფილი, შეადარე შენ იმპორტირებულ კარტოფილს და დაადგინე რითია შენი უპირატეს, ჯერ გარეგნული ნიშნებია, მე შინაგანი, მე ლაბორატორიული შემოწმება, ფიტოსანიტარული შემოწმება სჭირდება. როგორც ამ მიმართულებით რა სტანდარტებს გვიწესებს მოკლედ? აი სოფლის მეურნეობაში ქალბატონ თამუნა არის ასეთი სტანდარტი ISO 22000 პირდაპირ არის სასურსათო პროდუქციაზე მორგებული. ეს ნიშნავს, რომ როგორც ვეტერინარული შემოწმება ხდება, ასე ფიტოსანიტარული შემოწმება ხდება, პროდუქციის დაბინძურება, დანაგვიანება, შემცველობა, თქვათ ანტიბიოტიკების შემცველობა როგორია. და იქ ახლა მარტო შენ როცა ევროპის ბაზარზე გადიხარ, თქვათ სამცხე-ჯავახეთი მოგწონს, კარგი რეგიონია და შეუშვათ, ასე არ ხდება. იქ უამრავი კონკურენტი ხდება ადგილზე და აი რამდენად ხარ კონკურენტუნარიანი. აი ეს არის მნიშვნელოვანი და საბედნიეროდ გეტყვით, რომ საქართველოში სამი აკრედიტებული ის არის თქვათ მეცხოველეობის მიმართულებით, ვეტერინარული ლაბორატორია და ერთ-ერთი ახალციხეში ეს მისასალმებელი არის, რომელსაც ISO სტანდარტი აქვს მინიჭებული და შეუძლია რომ გააკეთოს. თუმცა ბევრ მაჩვენებელზე აქაც ვერ ხდება კვლევა ქალბატონებში ამ დროისთვის და გაზაფხულიდან იგეგმება რომ დაემატოს არაერთ მაჩვენებელზე. კი, ეს თანდათან ხდება, ერთდროულად ყველა კომპონენტზე ვერ შემოწმდება რა თქმა უნდა, მაგრამ დაიწყო, თუმცა ახლა სულ რაღაც რამდენიმე თვეა შევიდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს
მეფუტკრეობის მარტო ლაბორატორია გააკეთა და თუ ადრე ლატვიაში იგზავნებოდა ლიტვაში იგზავნებოდა მე თქვა თაფლის შესამოწმებლად სხვა სხვა მასა დღეისთვის საქართველოსია თუმცა რამდენად ხელმისაწვდომი იქნება ეს ფერმერებისთვის როგორ ფიქრობთ იცით რა არის ხელმისაწვდომია სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი ეს ერთი გამოწვევაც არის ის რომ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებს ერთი ტიპის ნიმუში უფასოდ უტარდებათ ფაქტიურად სახელმწიფო უკეთებს თავისი ხარჯებით ანუ იფარება მთლიანად კოოპერატივების ხარჯები მაგრამ აი ეს არის რომ მივიტანოთ ინფორმაცია კოოპერატივებამდე ან ფერმერებამდე, რომლებმაც უნდა შექმნან აუცილებლად რაღაცა კოოპერატივი და მე კიდევ და კიდევ ვიტყვი რომ სურსათის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის თუ სახელმწიფო არ გაწერა კონკრეტულად სურსათის წარმოების გეგმა, გეგმა უნდა ქონდეს სახელმწიფოს, თუნდაც რეგიონს თავისი გეგმა უნდა ქონდეს, უნდა ვიცოდეთ რეალურად რას ვაწარმოებთ, რა პროდუქცია გვაქვს, რომ შესაბამისად ვიღაცას შევთავაზოთ, ისე არავინ არ შემოვა და ვერც გავდიან და მეორე პრობლემა არის ნამდვილად კომუნიკაციის სიმწირე რა თვალსაზრისით გეუბნებით ჩვენ ფერმერებს არ მიუწოდებათ ტექნიკურ საშუალებებს ინტერნეტზე ხელი რომ ინფორმაცია აუარებელი და ასევე ენის არცოდნაც ხელს უშლის მათ უფრო მრავალი ინფორმაციის მოწოდება იმსა მიღებაში თორემ პირდაპირი კომუნიკაციითაც შეიძლება აი მაგალითად ვიცი მე რომ გიორგი პირადი კონტაქტებითაც კი დახმარებაც იყო მაგ პირადი კონტაქტებით უფრო გაჭრა ხაზები კი რა თქმა უნდა წინა გადაცემიდან მოვისმინე რომ მასაც კონტაქტები გადაიღო ევროპულ ბაზარზე. თქვენ კონკურენცია ახსენეთ, როგორ ფიქრობთ, რითი გაუწევს ქართული პროდუქტი ევროპულ ბაზარზე არსებულ პროდუქტს კონკურენციას? მე გეტყვი, ევროპის ბაზრის კონკურენციის, ანუ ბაზრების დივერსიფიკაცია ზოგადად, როგორც გითხარით, არის ძალიან რთული. ერთადერთი ჩვენ ეკოლოგიურ პრობლემაზე თუ ავიღებთ ორიენტაციას, რადგან ტექნოლოგიები, ვთქვათ, სასოფლო სამეურნეო ტექნოლოგიები და ესენი რა ქვია, იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ განვითარებით ქვეყნებისთვის მაგალითად შემოდის იაფი პროდუქცია, ხო? ვერ გაუწევთ, იმიტომ რომ იაფი უჯდება მას, თუნდაც კარტოფილის წარმოება, ვიდრე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია. ამიტომ შენი ეკოლოგიური პროდუქციის, რა ქვია, შენგან გატანილი პროდუქცია ფასში მაინც უნდა უწევდეს კონკურენციას, ან ხარისხში უნდა უწევდეს კონკურენციას, ხო? ჩვენ ბიოლოგიური ნიში ჩვენი უნდა იყოს საქართველოს ზოგადად ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია და ვიცი რომ აი საქართველოს თხილი გადის უკვე მასში აი ესო სტანდარტს აკმაყოფილებს ზუგდიდის ეს არის რა ქვია რომელღაცა ორგანიზაცია თვარდები ექსპორტ ჯორჯია თუ რა ექსპორტ რაღაც ჯორჯია მე მგონი ასევე იყო მწვანილები კივი გადის გერმანიაში შაქრიანობისა და იმით უფრო მეტი ის არის რა ქვია ნუ ეკოლოგიურ პროდუქტებზე ორგანულ პროდუქტებზე უნდა ავიღოთ ეხლა რაც უფრო განვითარებულია ქვეყანა იზრდება ეკოლოგიურ პროდუქციაზე მოთხოვნა და ჩამოგრჩენდა განვითარებად ქვეყნებში მიუხედავად იმისა რომ არის სიღარიბე ვთქვა სურსათის ხელმისაწვდომობა საკმარისობა არ არის ისინი არჩევენ იაფი ფასიანი პროდუქტების შეძენას რომ რაღაც დაიკმაყოფილონ ის ყოველდღიური კალორიები რომელიც დაახლოებით 2300 კილოკალორია სუფრის პროგრამის განმავლობაში. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემის პირველ ნაწილს რა პერსპექტივა რატომ არის უფრო უკეთესი ევროპული ბაზარი რუსულთან შედარებით? იმიტომ რომ დღეს რაღაცნაირად იმიტომ რომ რუსულ ბაზარზე ქართულ ფერმერებს მაინც გზა გაკვლეული აქვთ თითქოს უფრო ემარტივება დიადვილებათ და აი მას მე გეტყვით ხა ძალიან მოკრეთ თითქოს უფრო ევროპული ბაზარი აი რა სხვაობა აქვს რუსეთის ბაზარი 90-იან წლებამდე კი ბატონო ჩვენ ერთადერთი ბაზარი ქონდა და შევდიოდით თქვათ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ამ ქვეყნებში საღდებოდა პროდუქცია ავიწყდებათ აი თქვათ ამ ადამიანებს რომ გემოვნება იცლება ადამიანების შეიძლება დღეს რუსეთში შეტანილი შენი პროდუქცია აღარ მოიწონენ იმიტომ რომ საზღვრები გახსნე უამრავი სახის პროდუქცია შემოდის სხვადასხვა ქვეყნებიდან და კონკურენცია იქაც გაიზარდა ძალიან დიდი და შეიძლება დღეს საერთოდაც არ აღმოჩნდეთ გარდა ამისა გვახსოვს ჩვენ 2006 წელი როდესაც ღვინის ემბარგო მოხდა ხო და 2007 წელს 74%-ით შემცირდა ღვინის შეტანა ანუ ერთ ქვეყანაზე მით უმეტეს თუ გართულებულია პოლიტიკური თქვა ურთიერთობები ქვეყნებს შორის ერთ ქვეყანაზე დამოკიდებული ვერ იქნები ამიტომ დიდი რისკ ფაქტორია მწარმოებლებისათვის ერთ ბაზარზე ჩამოკიდვა მაგრამ ევროკავშირის წევრობა და ასოცირება უკვე გზას არა მარტო ერთ ბაზარზე ხსნის შენ თავისუფალი გაქვს ევროპის ბაზარი თავარია შენი პროდუქტი იყოს კონკურენტუნარიანი თავარია ის აი სტანდარტი დააკმაყოფილოს თქვა შაქრიანობა იქნება თქვა მიკროფიტოსანიტარული ანალიზის თვალსაზრისით რა მოთხოვნებიც არის ახლა მიკრობიოლოგიური იქნება თუ თქვა ქიმიური ანალიზი იმას აკმაყოფილებდეს არ იყოს თქვა გადამეტებული ანტიბიოტიკები და არ იყოს დამაბინძურებელი რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისათვის სახიფათო პროდუქცია ამიტომ არის რომ ეს უფრო მიმზიდველი არის მაგრამ ადამიანების ისევ და ისევ იყო მენტალიტეტს რატომღაც მიჩოულები იყვნენ და გონიათ რომ დღეს რუსეთი იგივე ნაირად გააღებს ანუ ფიქრობთ რომ ეს არის შიშის ფაქტორი ეს ფაქტორი უფროა და გაუწ
ცნობიერებლობის ფაქტორს ვიტყვი ასევე, იმიტომ რომ მაშინ ვთქვათ რუსეთის მოსახლეობასაც სხვა გემოვნება ქონდა, ისევე როგორც საქართველოს. დღეს მაგალითად საქართველოში შეიძლება უფრო უმეტესობა მოსახლეობის თბილისში სუპერმარკეტებში ყიდულობენ პროდუქციას და აღარ გადიან საკვალდეურნეო ბაზრებზე, სადაც გლეხები დგანან. თუმცა რაღაცა მომენტში ეს უფრო მიმზიდველია, რომ პირდაპირ მწარმოებლისაგან ყიდულობ, მაგრამ უკვე იცვლება გემოვნება, ვითარდება ქვეყანა, ამიტომ სტანდარტებით და მოთხოვნებსთან ერთად იზრდება იმ პროდუქციის ხარისხზე მოთხოვნაც. და ამიტომ შესაძლოა, თუ მანდარის და ისნის ფეხსაცმელი რო გადიოდა ვთქვათ საქართველოდან და ხელით რო აგეწია გაიხეოდა და შუა აზიის ქვეყნებში ვასაღებდი, დღეს შუა აზი აღარ მიიღებს ამ საქონელს, იმიტომ რომ იქაც გაიზარდა მონდა ბაზრები. ანუ ამ გლობალიზაციამ იმდენად ბაზრების მოახდინა ფაქტიურად, აი გამრავალფეროვნება, რომ ძალიან დიდი შანსიც აგვაქვს და ძალიან დიდი რისკებიც აგვაქვს და ძალიან დიდი ესიც არის ევროპის ბაზარზე. მაგრამ საერთო ჯამში ევრობაზრზე შეღწევა, ეს არის ძალიან დიდი შანსი ქვეყნის ეკონომიკის გამოსწორებით და სამცხეჯ ჯავახეთში მე ვიტყვი, რომ არსებობს რამოდენიმე პროდუქტი, რომელთა წარმოების მოცულობის გაზრდის შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება გავიტანოთ ასეთები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თინა, სამწუხაროდ ჩვენ პირველი ნაწილის დრო ამოიწურა, როგორც მოვისმენთ. ქალბატონი თინა აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ფერმერები უნდა გაერთიანდნენ იმისთვის, რომ შემდგომ ერთად შეძლონ თავიანთი წარმოების მოცულობის გაზრდა და ასევე თავიანთი ნაწარმოები პროდუქტის ევროპულ ბაზარზე გატანა. ჩვენ მეორე ბლოკში შემოგვიერთდება ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი მეფუტკრე ზურა სადათიერაშვილი, თუმცა მანამდე ვნახოთ თუ როგორ ემზადება ერთ-ერთი მეფუტკრე იმისთვის, რომ თავისი პროდუქტი გაიტანოს ევროპულ ბაზარზე გასაყიდად. ევროკავშირის ბაზარზე ჩვენ რომ მოხვდეთ, აუცილებელი არის სკი შეცვლა. აი ნახეთ, ეს უკვე მოძველებული სკებია. ახალციხეში სოფელ მუსხში მეფუტკრე ზაზა ივანიძე თაფლის ევროკავშირის ბაზარზე გასატანად ემზადება. მისმა თაფლმა ამერიკასა და ევროპის სხვა ქვეყნებში გამოფენებზე მოწონება უკვე დაიმსახურა. თუმცა იცის, რომ ევროპულ ბაზარზე დასამკვიდრებლად საფუტკრეში ბევრი რამის შეცვლა მოუხდება. ეს არის ახალი თანამედროვე სკები, რომელიც უფრო მარტივია მუშაობის დროს. დადანისკები, რომ რუტის კი თუნდა ჩაანაცვლოს, ეს პირველი პირობაა. აქედან ამოღებული თაფლის კუსტარულად დამზადებული ციბრუტები დაწურვა კი დაუშვებელია. საჭიროა თანამედროვე აღჭურვილობის ციბრუტების შეძენა. როგორც არის აგერ ეს თანამედროვე საწური, რომელიც შედგება ნერჟავე ეკისაგან, სადაც ამ მასში გამოწურული თაფლი არანაირ სხვა ბაქტერიებს და მინერალებს არ შეიცავს ლაბორატორიის გასინჯვის დროს. რძის ბიტონებში ეკოლოგიურად სუფთად დაწურული თაფლი, რომ ევროკავშირის ბაზარზე გაიტანო, ამისთვის შენახვის პირობებიც უნდა დაიცვა. ალუმინიდან გადადის ის თავისი თვისებები, რომელსაც აკარგინებს თაფს თავის არომატულ და გემურ თვისებებს, სადაც უკვე ეს ლაბორატორია სინჯავს. ჩვენ გვირჩევენ თანამედროვე თაფლის წარმოებასა და ჭურჭელს ასეთ პეშევო ჭურჭელში. ზაზა ივანიძე 140 კიდან ყოველწლიურად საშუალოდ 2-3 ტონა თაფლს იღებს და მას მხოლოდ რეგიონში ასაღებს. უფრო ფართო ბაზარზე გასასვლელად სახელმწიფოს ხელშეწყობა სჭირდება. დღესდღეობით ჩვენ ვყიდით ასეთ კილებში, მაგრამ უკვე აუცილებელი არის ეტიკეტი და დაფასოება, რომელიც უკვე გაავა ევრო ბაზარზე. მესხეთში მეფუტკრეები დარწმუნებულები არიან, რომ გარდა თაფლისა ევროპულ ბაზარზე ფუტკრის სხვა პროდუქტების წარმატებით გაიყიდება და თაფლის შემდეგ რეგიონიდან ევროპაში დინდგელი, ფუტკრის რძე და სანთელი გავა. როგორც ჩვენი სიუჟეტის გმირი ამბობს, პირველ რიგში იმისთვის, რომ თაფლი იყოს ეკოლოგიურად სუფთა, საჭიროა რომ შეიცვალოს კა, დაიწუროს თაფლი ასევე სხვა გვარცი ბრუჩში, ვიდრე აქამდე წურავდნენ ფერმერები, ასევე შენახვის პირობებზე საუბრობს ის. ამ ყველაფერთან ერთად რა არის ის მთავარი პირობა კიდევ იმისთვის, რომ ქართული თაფლი მოხვდეს ევროკავშირის ბაზარზე? რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ? პირველ რიგში და გასაცალკევებელი, ასე ვთქვათ, თლად ბიო და ეკოლოგიურად სუფთაზე არ ალაპარაკი, ზოგადად თაფლზეა საუბარი რა. იმიტომ ეკოლოგიურ და ბიო თაფლს სხვა ნიშა აქვს. ჩვეულებრივ თაფლს, რომელიც არ არის აუცილებელი იყოს ეკოლოგიურ და იყოს ბიო, რომ შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ აქ არის მკვეთრად განსაზღვრული რეგლამენტი, რა პირობებში უნდა დაიწუროს თაფლი, როგორი უნდა იყოს, რა ჭურჭელი უნდა იყოს მის შესანახი. როგორც წესი ჩვენი მეფუტკრეები ამ თაფლს წურავენ
ეგრეთ წოდებთ, ან ალუმინის ციბრუტებში, ან რკინის ციბრუტებში, რომელიც მოთუთუებულია, ეგრეთ წოდებული ცინკის ციბრუტებია, რომელიც თანაც თაფლი, ასე ვთქვათ, ურთიერთშეხებისას არასასურველ მინარევებს იძენს რა. რაც ლაბორატორიაში შევაჩვენებს. ხო, აუცილებლად აჩვენებს, იგი თუთია, მძიმე ლითონია, მოხდება აუცილებლად იმაში. Plus amas ყველა უჟანგავი ფოლადიც არ არის იგივე მჟავა გამძლე და სპეციალური ევროკავშირის თავის სტანდარტები აქვს რა, ანუ ძირითადად ევროპული ქვეყნების გამოშვებული ციბრუტებია უმეტეს შემთხვევაში და იქ ისე იმაში და დაიწუროს აუცილებლად მოთხოვნა, აუცილებლად ჭურჭელზე, შენახვის ჭურჭელზე. ის ძირითადად ჩვენთან აი რა სიუჟეტში არის, ძის ბიდონებია 40 ლიტრი, რომელიც ალუმინი ზოგადად ითვლება ფერმერების უმრავლესობა ამაში ინახავს, ხო? 100% დაახლოებით რა, ანუ და იყოს პლასმასი, რომელიც კატეგორია საკვე სასურსათო იმას მიეკუთვნება მოხმარებისას, ან იგივე უჟანგავი ცისტერნები შეובה სპეციალური არის უშვებს იგივე ევროპა, ან იმაში და შეინახოს. მე უკვე დაფასოების თემა ხა. ყველა შემთხვევაში კონკრეტულ კლიენტს თავისი მოთხოვნაა, ხო? ეხლა ვიღაცას დაფასოებული დაშჭირდება, ვიღაცას დიდი ჭურჭლე. ზოგადად თაფლი ასე ვთქვათ მიმოქცევაში სოფლიობა არის სადაც 220 ლიტრიან ბიდონებში, სადაც დაახლოებით სადღაც თაფლი კუწონ გამოდია 350 კილომდე ჩადის, ხა 400 კილო. ასე ვთქვათ ევროპის ბაზარზე ხშირად ჩადის ეს იგივე არგენტინული, ავსტრალიური, ჩინურიც კი და მე იქ ხდება სხვათაშორის ხა საქართველოს ბაზარზე რა, ის სუპერმარკეტი იგივე გუდვილში, სმარტში შეიძლება შეხვდეთ იგივე კარფურში თაფლებს, რომელიც არის გერმანული. არა, კარგად თუ წაიკითხო, არის არა გერმანული, არამედ გერმანიაში დაფასოებულია. გასაგებია, თუმცა ვიდრე დააფასოებ თაფლს და ვიდრე გაიტარ, მანამდე ის უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა. ამ ხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ თაფლში არ იყოს სხვადასხვა მინარევები, რაც შეიძლება გაჩნდეს როგორც დაუშვათ დაწურვის პროცესში, შენახვის პროცესში, ასევე ეს არის სხვადასხვა პრეპარატებისა და კვების დროს. კიდე ვიტყვი, რომ აი ეკოლოგიურად სუფთა სხვა თემაა, ის სხვა არ არის, აუცილებელი ეკოლოგიურად სუფთა იყოს. იმიტომ ეკოლოგიურად სუფთა თაფლს აქვს სხვა რეგლამენტი კიდე, იმიტომ გზის პირას არ უნდა იდგეს თაფლის წურვის დროს, სკები უნდა იყოს დაუშვათ აუცილებლად ბიოპროდუქტი და ასე შემდეგ. მაგრამ თემა ესეთი რა არის, თაფლში პირველ რიგში რაც აუცილებელი და რაც ყველაზე რთული შესასრულებელია ჩვენი მხრიდან ალბათ, ეს იქნება პესტიციდების და ანტიბიოტიკების თემა. იმიტომ რომ ჩვენთან მეკუთვნებით ძალიან ბოროტად იყენებენ ანტიბიოტიკებს. არანაირი რეგლამენტი არ არსებობს ძირითადად იგივე ევროპულ ქვეყნებში, არის ეს დაავადება ამერიკული სიდამპლე ფუტკრის და ევროპული სიდამპლე, რომელიც იმკურნება, როცა ჩდება ფუტკარი, თუ არ უმკურნა განსაკუთრებით ამერიკული სიდამპლის პირობებში, თუ არ უმკურნა ოჯახი გაქრება რა და ჩვენთან იყენებენ ანტიბიოტიკებს სამკურნალოდ, რომელიც ეფექტურია, მაგრამ ევროპაში თუ არის გაჩდა ეს ამერიკული სიდამპლე, ოჯახი ნადგურდება, უნდა განადგურდეს. იმიტომ ანტიბიოტიკები არ გამოიყენებენ ანტიბიოტიკს იმისთვის, რომ შემდგომ პროდუქტში მინარევი არ დარჩეს, ამას გულისხმობ. არ დარჩეს, ხო, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ის იმ ჯგუფის ანტიბიოტიკები, რომელიც აუშენებს, იგივე ტეტრაციკლინის ჯგუფის ანტიბიოტიკები გამოიყენება, რომელიც დაშლის პერიოდი სადღაც 60 დღეზე მეტია და ხშირ შემთხვევაში საბოლოო პროდუქტში ხდება თაფლში. და ეხლა მე რაც მაქვს მონაცემები პრინციპში ამ ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ 14-ით, 13-ით გაიგზავნა, 15-ით გაიგზავნა თაფლი. ლაბორატორია არ იყო საქართველოში. ეხლა 22 სახეობის თაფლზე 22 ნიმუში პასუხი იყო, იმიტომ რომ ანტიბიოტიკი ეს პრინციპში ეხება ყველაფერს ჩვენთან საქართველოს საბჭოხალ მეცხოველეობის პროდუქციასაც. იგი კვერცხი შეიძლება იყოს საქონლის ხორცი და ასე შემდეგ. შეიძლება ყველგან აღმოჩნდეს ანტიბიოტიკი ზოგადად ითვლება, რომ მაშინ როგორ უნდა გააკეთოს ფერმერმა, როგორ უშველოს და უშოთ რაიმე კონკრეტულ დაავადებას, როგორ გადაარჩინოს ფუტკარი? პირველ შემთხვევაში ეს არის ჰიგიენის თემა და მაქსიმალურად ძლიერ ოჯახში და ასე ვთქვათ დაავადება არ უნდა გაჩნდეს რა. მაგრამ მეორე მომენტია ის, რომ როდეს ჩვენთან არ მკურნალო, ხშირ შემთხვევაში მკურნალობის გამო კი არ ხდება ანტიბიოტიკი. შეიძლება მკურნალო და ოჯახიდან თაფლი არ აიღო და არ მოხდება ზოგადად. მაგრამ ჩვენთან რა სამწუხაროდ არსებობს ესეთი პრაქტიკა, მეფუტკრეების 90-100%, ნუ ლამის 100% რა, ანტიბიოტიკს იყენებს პროფილაქტიკის მიზნით. გამიგეთ, დაავადება არის თუ არ არის საგაზაფხულო პრევენციის მიზნით და რეალურად ფუტკარი შემდგომში არ დაავადდეს. ხო, რო არ დაავადდეს, მაგრამ ანტიბიოტიკების პრევენცია არ არსებობს ეგეთი რა. აი, იცით როგორი, აი, ცოტა ისეთი შედარება რო აგიხსნა, ზამთარში რო იცი რო 100% გრიპი შეხვდება და სექტემბერში რაღაც უბრალოდ გრიპი არა, გაცივდე და უშო ფილტვების ანთება შეიძლება იცოდე რო შეხვდეს დეკემბრის ბოლოს. და პრევენციის მიზნით სექტემბერში რო ანტიბიოტიკი გაიკეთე, იცოდე რა, ჯერეთი იმ ბაქტერიების, რომელიც არსებობს ორგანიზმში, შეჩვევას იმ ანტიბიოტიკით და ასე შემდეგ. ზოგადად პრობლემებს ქმნის რა. ყველა ეს და ნუ პირველ რიგში განათლება.
პირველ რიგში ფერმერთა განათლება და მაქსიმალურად მუშაობა იმ თემაზე, რომ ეს ანტიბიოტიკები იქნას ამოღებული იმიდან. ასე ვთქვათ. აღარ უნდა გამოიყენონ. არ უნდა გამოიყენონ ძალიან მარტო. ხა თუ დაავადება გაჩნდა სიტყვაზე, ის ორი ოჯახი იქნება თუ სამი ოჯახი გამოიყენონ და ბოლოს გაანადგურე რა. მართლა თუ ეს შენ რაღაც შეღავაც მოხდეს ევროპაში თაფლის გატანა, მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ საერთოდ. გვექნება კი მაგდენ გასატანი თაფლი ან იქნება თუ არა, მაგრამ წარმოების ხო წარმოების პრობლემაა, იმიტომ ჩვენთან მეფტრიების 80% არიან მხოლოდ თვითკმაყოფაზე და რაღაცას კიდიან, რაღაცას. და პლუს ამას ხა ფასი თაფლის საკმაოდ ისეთია რა, ის ადი ახლა აი ჩვენთან რეგიონში არის სულ 20800 ფუტკრის ოჯახი რა და ახლა სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით ვგულისხმობ ეს რაოდენობა იმისთვის რომ გარკვეული პერიოდი სტაბილურად შეძლოს მიწოდება ჩვენ რეგიონში არა რა სტაბილურობაზე ლაპარაკი საერთოდ ჯერ წარმოებაზე რამდენია 20800 ფუტკრის ოჯახი რეგიონის მასშტაბით ხო სადღაც 200 ტონა თაფლი 200 ტონა ჩვენი კვოტა არის 1500 ტონა საქართველოს ანუ მამ ხმადა ყოვლის მომცველი ხელშეკრულების საფუძვლის სადაც CFTA-ის ფარგლებში კი 1500 ტონა თაფლის თაფლზე გამოგვიყვეს კვოტა კვოტა და შეგვიძლია რომ მხოლოდ ეს რაოდენობა შევიტანოთ ხო 1500 ტონა მაგრამ 1500 ტონა ეს დაახლოებით ხო საკმაოდ დიდი ისა მაგრამ საუბარი მიდის გაზრდაზე მაკოტისაც მაგრამ ეს კვოტაც რომ დავაკმაყოფილოთ ვეჭობ რომ რამდენად აი რამდენად შეგვიძლია ჩვენ ამ კვოტის დაკმაყოფილება იცით რა თუ მიზანმიმართულად იმუშავებენ მეფუტკრეები და გადავლენ აბსოლუტურად სხვა რელსებზე და რასაც ქვია აი პროფესიონალ მეფუტკრეობა ცოდნის კუთხით არ უგულისხმო პროფესიონალ მეფუტკრე ცოდა სხვა რაღაც აი აერთიანებს იმიტომ რომ რასაც საზოგადოებრივ პროფესიონალ მეფუტკრეს ეძახენ, სადღაც 600, 500, 1000 ძირი, 2003 და ასე შემდეგ უნდა ყავდეს რა. ანუ დიდი საწარმო უნდა ქონდეს და ნუ მოყვარულს ეძახენ იქ 30, 40, 50. ანუ 50 და 60 ეს არის რეალურად იმას ნიშნავს, რომ ადამიანისთვის მეფუტკრეობა არ არის ძირითადი საქმიანობა. ანუ რაღაცით არის დაკავებული და 50 არის გასაგებია. ანუ ძირითადად ამით უნდა დაკავდნენ და დასაქმდნენ. დასაქმდნენ და დიდი მასაზე უნდა იყოს საუბარი ამ თაფლის იმაზე. მომთაბარეობა ინტენსიური, აი ბევრი პირობა არ არის ჩვენ ქვეყანაში საამისოთ, რა იგივე ხა საქართველოში ალბათ თაფლის საშუალო პროდუქტიულობა იქნება 10-12 კილო ერთ ოჯახს, მეტი არ იქნება. როცა წარმო დიდ ქვეყნებში აი ნორის ტრადიციულად მეფუტკრეობს ქვეყნები, იგივე შტატები, იგივე ევროპაში საფრანგეთი და უშუათ ან ავსტრალია, სადღაც 40-45 კილოზე 35 ისრაელი, ისე აი ისრაელი, რომელიც არის აბსოლუტურად ერთ შეხედვით თითქოს უდაბნოშია, ხო და ყოველგვარი მით ასე ვთქვათ, არა ტიპიური მეფუტკრეობის ხელსაყრელი ქვეყანა იყოს 35 კილოა საშუალოდ ერთ ძირზე. დი ისეთ ქვეყნებს, რომელსაც შეუძლიათ რომ დაუშვათ აწარმოონ საკმაოდ დიდი ოდენობით თაფლი და ვიცით რომ ევროპულ ბაზარზე თაფლი უკვე არის შესული და იქ საკმაოდ იაფია ვიდრე ქართული თაფლი ღირს. როგორ რითი უნდა გაუწიოს ქართულმა თაფლმა კონკურენცია ევროპულ ბაზარზე უკვე დამკვიდრებულ და შესულ თაფლს? ისეთ რა არ არის იაფი ამ წუთას სადღაც ფასის აი საბითობო ფასი რასაც ქვია აი რამდენი ტონა 10 15 20 ტონა როცა ბრუნავს ხო თაფლი მის ფასი არის სადღაც 2-დან 3 ევრომდე 2-დან 3 ევრო ხა არც ისეთ პატარა 5-დან სადღაც 7 ლარი 8 ლარამდე ხო თუ როცა ლაპარაკია საბითობო ფასზე ხო ეს აბსოლუტურად განსხვავებული თემა რომ ეხა კიდევ ვიძახ ჩვენ მეფუტკრეებს აქვთ სხვა პრობლემა რა როცა კაც 100 კილო თაფლია და ამით აპირებს ოჯახის შედახოს თელი წლის განმავლობაში რა თქმა უნდა ეს 8 ლარი ფული არ არის სიტყვაზე, არც 5-ია, ხო, 500 ლარია, მაგრამ თუ ადამიანს ექნება სიტყვაზე 5 ტონა თაფლი და ვიღაცა ერთ ფაშად გადაუხდის 5 ევროს, 3 ევროს, ხო? უკვე სხვა ისა. ამიტომ აქ პროდუქციის წარმოება მოცულობების გაზდას თავისთავად გამოიწვევს ფასების რეგულირებას. ეს პლუს ამას ჩვენთან საკმაოდ ისეთი ის არის რა. შეიძლება ერთ წელიწად თაფლი არ იყოს, ერთ წელიწადს არ იყოს, მეორე წელს ამ წელს ავარდება ფასი. მეორე წელს როცა ჭარბია პროდუქტი ფასი აღარაც აღარ ჩამოდის დაბლა და წლიდან წლამდე ყოველთვის იზრდება. როგორ ფიქრობთ, რითი გაუწევს ქართული თაფლი ევროპულ ბაზარზე უკვე დამკვიდრებულ თაფს კონკურენციას? რითი არის გამორჩეული? რავი, ხა აი ისეთ გამორჩეული და ეგეთი რაღაც ცოტა თემაზე თაფლია რა. ეხა ალპები ჩვენ სულ გაქვს და ალპები აქვს შვეიცარიას, ალპები ზონაა ხო ხვდებით? ბევრი ქვეყანა მონოფლორაა ჩვენთან ძირითადად გავრცელებული და არის კიდე პოლიფლორული თაფლები და უშ დაკაციის და ისნი ხა აკაციის თაფლი ყველგან აკაციის თაფლია წაბლის თაფლი ყველგან წაბლის თაფლია აქ გაზრდაზეც არა კონკურენციაზეც არა საუბარი ევროპის ევროპაშიც მოხმარება მზარდი ბაზარია რა იქ იზრდება და ჩვენი ადგილის დამკვიდრებით თუ ჩვენ
ნორმალური ხარისხის გვექნება, არ გაგვიჭირდა, უბრალოდ რაოდენობა უნდა შევქმნათ. და ხშირ შემთხვევაში მქონია ხოლმე ესეთი გამოჩნდება პერიოდულად ადამიანი, რომელსაც უნდა რაღაც რაოდენობა თაფლის სიტყვაზე 20 ტონა. 20 ტონა ერთგვაროვანი თაფლის მოგროვება სამცხე ჯავახეთში პრაქტიკულად წარმოუდგენელია. შეუძლებელი აბსოლუტა. აი, რო გინდოდეს სიტყვაზე, ხვალ რო იყოს ვიღაცა ფულს იხდიდეს და 20 ტონა თაფლი გინდოდეს, ანუ კოოპერატივებსაც კიდევ ათეშოთ კოოპერატივი, რომელიც გაერთიანებულია კონკრეტულად მეფუტკრეობის თვალსაზრისით, ისინი სხვადასხვა სახის თაფლს აწარმოებენ, ანუ რა თქმა უნდა სპეციფიკა ეგეთი. ხო, შეიძლება რომ დავუშვათ ერთი სახის თაფლს, ვინც აწარმოებს ასეთ ამ მიმართულებით შეიქმნას მეფუტკრეობა, მეფუტკრეობა ასე გაერთი ამ ნიშით გაერთიანდნენ. ხო, ცოტა გაჭირდება. ეს ხო გავმარტივებთ მათ. ხო, არა, გავმარტივებთ, არა. იმას რომ ევროპაში თვითონ სპეციფიკა ისეთია, რომ ჯერ ესეთი ოჯახები უნდა იდგეს, რაც შეიძლება ასე ვთქვათ, პატარ-პატარა ჯგუფებად ფუტკრის ოჯახები. ნუ დავუშვათ 40-50 ოჯახი ერთ ადგილას. ერთი მეფუტკრის ხელშიც კი დავუშვათ, უხეშად რომ წავა სამცხე ჯავახეთში, დავუშვათ აწყურში დააყენე, მეორე ადგილში დააყენე სადაც და მე აბსოლუტურად სხვადასხვა თაფლი იქნება. იმიტომ რომ კონკრეტულ ადგილას განსხვავებული ის კი არა, აი ერთი და იგივე სხვადასხვა წელს ერთი და იგივე ადგილას სხვადასხვანაირი თაფლი გამოდის. ერთ და იგივე წელს სხვადასხვა ოჯახიდან ფუტკრის სხვადასხვა ტიპის თაფლი გამოდის. უბრალოდ უნდა მოხდეს ეს ერთ მასად და ასე ვთქვათ შერევა და ასე შემდეგ რა. ნუ შესაძლებელია რაღაც, მაგრამ უბრალოდ ფიზიკურად თაფლი არ არის. თავარ სირთულეს მაინც რა წარმოადგენს მეფუტკრეებისთვის ამ მიმართულებით, ანუ რა არის თავარი სირთულე ერთი მეფუტკრისთვის იმ მიმართულებით, რომ მან გაიტანოს თაფლი ევროკავშირის ბაზარზე, როგორ ფიქრობთ? ერთი მასას ვერ შექმნის. ხო, ხდები ვიღაცასთან რომ რა უნდა გააკეთონ იმისთვის, აი თავარი რა არის სირთულე? პირველ რიგში პროდუქტი უნდა კონდეთ, პროდუქცია უნდა კონდეთ. შესაბამისი ხარისხის. რომ გავიდეს და მეორე უკვე ლაპარაკი უნდა იყოს გატანაზე. კიდევ გეუბნები, ტექნიკურად შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკულად რამდენად შესაძლებელი იქნება, ეს არ ვიცი, უბრალოდ ფიზიკურად გაჭირდება. ძალიან ელემენტარულია, აი საქართველოსიც კი როცა ვიღაც მაღაზიას ესაუბრები მიწოდებაზე, ხო? ნებისმიერ ადამიანს უნდა რომ ეს იყოს უცხვეტად. და ეს კონდეს სიტყვაზე როცა დაიწყო. ანუ სტაბილური მიწოდების პრობლემა გვექნება. კი, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში გვექნება, კი. იმიტომ რომ რეალურად არ არის რაოდენობაში პროფესიონალის ხო ანუ პროფესიონალ მეფუტკრეებს საქართველოს ძალიან. ამის მოგვარება როგორ შეიძლება? დრო უნდა. და ნელ-ნელა გადასვლა ამ ხარებს. ანუ გულისხმობთ ისევ იმას, რომ დავუშვათ რაღაცა დაიწყონ ისევ ფიქრი გაერთიანებაზე. ან გაერთიანებაზე, ან გამსხვილებაზე თვითონ ფერმერი რაც შეიძლება მეტი სხვანაირად მიუდგნენ საქმეს აბსოლუტურად რა. არ უნდა ჩათვალონ, რომ ეს არის ჩვეულებრივად დავუშვათ საქმე, რომელიდან უნდა მისცეს რაღაც დაისახონ მიზნად სიტყვაზე 10 ტონა თაფლის მიღება და ამაზე უნდა იმუშაონ და მოჩვენა. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ქართული თაფლის პოპულარიზება მოხდეს ამ მიმართულებიდან ევროპულ ბაზარზე? პოპულარიზაცია როგორ უნდა გავუწიოთ ქართულ თაფლს? ანუ რეკლამირება ჩვენ. გაგზებია ამისთვის? ანუ იგივე ჯერთი ყოველწლიურად რაღაც სადაც გამოფენა ეწყობა. ყოველთვის სასურსათო გამოფენები ეწყობა. იმ გამოფენებზე სიარული და შეუთქო მეფუტკრეებსაც წასვლა და ასე შემდეგ. კი ბატონო, ანუ გამოფენები არის ერთ-ერთი საშუალება. გამოფენები რეკლამირება, კი. არის იყო წელწადში რამდენი ორ წელწადში ერთხელ იმართება აპიმონდია დიდი კონგრესია მეფუტკრეებს რა და ხშირად ამ კონგრესს ახლავს ხოლმე გამოფენები, იგივე ინვენტარი. როგორ უნდა მოხდეს ამ ასეთ კონგრესზე დავუშვათ ერთი ჩვეულებრივი მეფუტკრე ასეთ გამოფენებზე? მათ აწვით ვინმე ინფორმაციას, თუ თვითონ უნდა იყვნენ დაინტერესებული, რომ ინფორმაცია მოიძიონ და როგორ უნდა მოხდეს ერთ ინტერნეტში? ინტერნეტში ძალიან მარტივია ამ თემის, თუ არ დაინტერესებული ადამიანი ძალიან თემა მოგვარებადია. ანუ მთავარია რომ მოინდომონ და ეხა ის იგივე საქართველოს ხო სურსათი გამფენა ყოველ ექსპო ჯორჯიაში ყოველ წელიწადს იმართება. სურსათი გამფენა წელს მაგალითად იყვნენ მეფუტკრეები. ყოველ წელიწად შეიძლება ეს მიიღოს მონაწილეობა. ერთი ადამიანისთვის დაუშვათ სტენდის დაქირავება ძნელია, მაგრამ თუ რაღაც გაერთიანება იქნება რაღაც კოოპერირება მიმართულებით შეიძლება რა. კი ბატონო, გასაგებია, ანუ მეფუტკრეებმა უნდა დაიწყონ ფიქრი მოკლედ გამსხვილებაზე, კოოპერატივის შექმნაზე და რაღაცა ცოტა ზოგადად მაგ თემას სკეპტიკურად უყურებ, მაგრამ რატომ პირველ გადაცემის პირველ ნაწილში ქალბატონი თინა საუბრობდა იმაზე, რომ პირველ რიგში უნდა გაერთიანდნენ ფერმერები იმისთვის, რომ შეძლონ სტაბილური მიწოდება პროდუქტის ბაზარზე და ამ შემთხვევაში ეს თაფლთან მიმართებაში თქვენ არ იზიარებთ ამ მოსაზრებას? არა, იცით რა, პირდაპირ იმ ტიპით კოოპერატივის შექმნას როგორც ახლა მიდის, არ ვეთანხმები რა, ანუ ცხოვრობთ. ის ადამიანები ცდილობენ გაერთიანდნენ რაღაც ერთად, უარონ ამ დროს ეგ არა, კოოპერაცია არ ნიშნავს მაგას. კოოპერაცია შეიძლება ნიშნავს ხოლმე თაფლის გადამუშავებას ერთად, ან ბაზარის ერთად ძიებას. გამიგეთ, ჩვენ რაღაც ძალიან პირდაპირ გებულობა რაღაც
მიწების გაერთიანებასაც კი ტექნიკას ერთად შეძენას და ამ შემდეგ არ არის აუცილებელი. Ну, კოოპერირება შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვა მიმართულებით. იგივეთ მხოლოდ ბაზრის ძიებაში. დიდი მადლობა ბატონო ზურა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ვნახეთ, შანსი ნამდვილად აქვს მესხურ პროდუქტს იმისთვის, რომ ევროპულ ბაზარზე გავიდეს, თუმცა პირველ რიგში ამისთვის თავად ფერმერების მონდომება საჭირო. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი და მეფუტკრო ზურასადა თიერაშვილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის. კარგად.